მაისი მენტალური ჯანმრთელობის თვეა და ბუნებრივია საზოგადოებას აინტერესებს, რას ნიშნავს მენტალური ჯანმრთელობა. ეს არის არა მხოლოდ ფსიქიკური, არამედ ფიზიკური, სოციალური და ემოციური კეთილდღეობის სინთეზი, რაც აისახება ჩვენს აზროვნებაზე, ქცევებზე და ყოველდღიურ ცხოვრებაზე. ფსიქიკური ჯანმრთელობა ზუსტად იმდენადვეა მნიშვნელოვანი, რამდენადაც ფიზიკური. ფსიქიკური ჯანმრთელობა გაგვაჩნია განურჩევლად ყველას და არა მხოლოდ კონკრეტული დიაგნოზის მქონე ადამიანებს. სტრესის, შფოთვის, დეპრესიის ქონა სრულიად ნორმალურია, მთავარია ვიცოდეთ და გვესმოდეს მათი მკურნალობის აუცილებლობა. ფსიქიკური დახმარების თხოვნა სირცხვილი არ არის, პირიქით ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობის გამოხატვა, როგორც საკუთარი თავის, ისე გარშემომყოფების მიმართ. და ბოლოს, სტიგმის მსხვრევა იწყება საკუთარი თავიდან. როგორც კი ვაღიარებთ პრობლემას და მივმართავთ ფსიქიატრს დასახმარებლად და ვიწყებთ მკურნალობას, ამით ვქმნით ჯანსაღ გარემოს.